자득 거드나갖고 한 이지에다 빠개도 쉐모이네 안 돌아가도 달리가 턴 다구이트벳 다구이트벳 지우세 아 가리 한땀에 안에 물으면 저리 따로 뺏는 시간 모여있네 제가 내가 바로 되는 가고 있어요 다구이트벳 지우세 Flanger bir şey bu içecek bir şeyle bak. Martöyle de Martöyle flanger bir şey bu içiyor. Ve şu an flanger umkan tavı. Şu an, şu an. Sivçere umkan tavı gidiyor. Ve kabre bak, cilav de kabas, nuk vicem, cari anko. Tveni citra vak, çöy nukle bak, siz de kendiniz duvarı ve de vitra duvarı. Ami to, duvarı kod kalız. Miomartav, ukanas kralat, memgoni vtkhov policijas. Zalijan vtkhov. Tak vytpec civce, da mogu vecit. Ziz gada kete šasa zemlova vtkhov, di mi dobro vervete vi. Ագեմի մոյցի ետրը մոյցքրը, ծալիան, ծալիան, նիշտելովանիա, իս հասաց, իս դուրը հասաց շենտեկ իկավոշլելի դայիք, ավեմ շեսավավիսա, ծալիան նիշտելովանիա, թվեր մոյցքրոտ, միսի ազրի, ամիտով, խոյալաս պտխոտ, Արդավիցեն ծանամ սրուլի է դարմոգոց եմ խովերան շեսացրովովը արբողուս մինոս բալխած բաճալի կաշվինց։ Ամիտով խոչ եմ ուվիցիոտ դա միլնար տա ուկանյասները տխորիս մոլմին պորիցիաս դագույթոս եվցեն։ Մեկոբրեմը մոյիցի է Didi mazlobas apatrulo policijas. Neko prebod, aši ma. Neko prebod, kvalas vodico da cimši diskus. Esaris solidarobis akcija, esaris. Kardaculi bavšebis. Ksovni sapatim sacebo akcija, šesavavizat. Hvelas, hvelas, absolutorat. Ďalej vchod, vychod, všvite byť a solidárne byť a dva ešte snímať. Môže salve byť, nebo, nebo, a na mém úľadu. Mňa dve spola ze meta, dve smy sa rane dnes polistky veli. Da, meda, če mi chalky povedť, nik nebyť. Սարալի զիս դա դպենց բերջի խովել տվիս սիմարդնից դասատ գենը։ Հես չեն մելասկար հուկարգատ մեզ միս ռոմ, ռամ դենատը դինելի կաղտա,
სიმართლის დადგენა. ისევ ვიტყვი, რომ ჩვენ ყველანი ერთად დაუდგებით და ყველაფერს ერთად გავაკეთებთ, რომ ჩვენ, ჩვენის ნაირები და ყველა საქართველოს მოქალაქე მიაღწიოს მაქ სიმართლეს. ეხლა ყველაზე მეტად ჩვენ გვჭირდება ჩვენი დახმარება, ჩვენი გვერდში დგომა ამ სიმართლისთვის დასამტკიცებლად. დიდი მადლობა თქვენ ყველას. მეგობრებო, ჩვენი აქციის დაწყებამდე აქ აქციას ატარებდა საქართველოს ეროვნული მოჭიდავეთა ეროვნული ნაკრები. მათ ჩვენი სალონის, ჩვენი სოლიდარობის ნიშნად დროზე ადრე დაასრულეს აქცია და დაგვითმეს სივრცე. მოგვივესალოთ ჩვენს მოჭიდავეთა ნაკრებს, რომლებიც აქ დარჩნენ აქციაზე ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მათ კაპიტანს ვარლამ ლიპარტელიას. ამ ტკივილის გასაზიარებლად და ოჯახის თანაფლობის ნიშნით ჩვენთან ერთად არის მამა მიქაელი. მივესალმოთ მამა მიქაელი. მამა მიქაელს ცოტა ხნის წინ სამწუხაროდ დასჭირდა ამპუტაცია ფეხების, ამიტომ ის მიუხედავად ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობისა დღეს ასასვლელით არის, ამიტომ განსაკუთრებულ მადლობას იმსახურებს ის დღეს. თუ შეიძლება ტვენის ნებართვით, რომ მიკროფონი მას გადავცეთ და სკაფჯერ მოგმართოთ ძალიან დიდი ბოდიშით. და აი გარწმუნებული ვარ, ბევრი ვერ ხედავს მამა მიქაელს და თუ შეიძლება აი ფლაგები კიდე შემოიწიეთ რა, რომ დავინახოთ მამა მიქაელს. ეს აქ ხალხი შეიკრება ახალგაზრდა ადამიანის კვლელობის გამო, რომელიც ჯერჯერობით სამართალს ვერ პოულობს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ არის მეორე გზა, ღვთის გზა, რომელიც ესე იგი ყველას გაუკვალავს სწორ გზას. მე მინდა სამძიმარი უთხრა ბატონ ზაზას და მის მეუღლეს შვილის მკვლელობის გამო. მარტო ბავშვის მკვლელობა კი არა, 100 წლის კაცი რო მოკვდეს მაღაზე განიცდის ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ შვილი, რომელიც ჯერ სკოლის ასაკის არის, ცხოვრება არ უნახია, ცხოვრების გამოცდილება არ აქონია და ის მას კლავენ და სიცოცხლეს ასე ართმევენ. როგორ მდგომარეობაში იქნება მშობლები და მისი ახლა ნათესავები და მეგობრები? დღეს ამ საკითხს მთელი საქართველო განიცდის და მთელი საქართველო გვერდით უდგას. მე აქ იმიტომ მოვიდი, რომ თანაგრძნობა გამოუცხადო და ვანუ გეშო და სამომავლოდ ვასწავლო ის სწორი გზა, რომელიც როგორც მოკლულის სულს, ასევე ცოცხალ ვის მშობლებს ეკლესიის ტაძრამდე მიიყვანს. ეს იქნება ყველაზე სწორი გამოსავალი. ასევე მე მინდა უთანაგრძნო ჩვენს სისხლ და ხორცს აქ
გამოსულ ბატონ მაჩალიკაშვილის მშობლებს, რომელიც მართალია რელიგიური განსხვავება ყოფს, თორემ ის ჩვენი სისხლი და ხორცია. ჩვენ მას უნდა მოეფეროთ. ჩვენი თანაგრძნობა არ მოვაკლოთ. ასევე მე ვალდებული ვარ, მოიხსენიო არამარტო ეს ბავშვები, არამედ ქმირულად ნაწავები და თაღუპული ტატონაშვილი და ასევე სამეგრელოში თაღუპული ხალხის თვალწინ მოკლული ოთხოზორია და ყველა ის ადამიანები, რომლებმაც სიცოცხლე გასცირეს, რომლებმაც რომელსაც სიცოცხლე უყვარდა თავიანთი სამშობლო, მაგრამ მტერმა მათ სიცოცხლე წაართვა. მათ მარადიული ხსოვნა ყოფილიყოს და შემდგომში არც ერთი ადამიანი არ გარბულიყოს აი ასე უაზროდ და ყოველგვარი მიზეზის გარეშე. მე გთხოვთ, რომ ყველამ ვისაც, ესე იგი ეკლესიურია თუ არა, მაინც მოიხსენიოს თავიანთ მოსახსენებელში ეს დაღუპული ადამიანები და ამით ჩვენ ვანუგეშოთ ერთმანეთის ღერთით დავგეთ, ღერთმა დაგლოცოთ და იმ გარდაცვლილებს სათასასუფეველს ღერთმა ჩვენ მშვიდობა, ბედნიერება, ღერძიება, ჯანმრთელობა და ხელმძღვანელი სულთმოქმედების ძალამურჩეთ ოფალმა და ღვთის იმედით გეცხოვროთ თავისუფალ საქართველოში. ამინ. ერი მხარე, თუმცა მაინც მინდა ორი სიტყვა თქვა. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მე აქ წარმოვადგენ ტელეკომპანია რუსთავიორს, მე აქ წარმოვადგენ ჩემს გენერალურ დირექტორს, მე აქ წარმოვადგენ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ ვერ მოვიდნენ, მაგრამ ისინი გამოხატავენ სოლიდარობას და მე ორი დეტალი მინდა, უბრალოდ ორ დეტალზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ერთის მხრივ თაყვანსა უბრალოდა, რომ მე ძალიან კარგად მახსოვს, ჟურნალისტი ვიყავი, მაშინ როდესაც ვითარდებოდა, როგორ ვითარდებოდა მოვლენები სანდრო გირგვიანის მკვლელობის ირგვლივ. მაშინ ამბავს აპროტესტებდნენ პოლიტიკოსები და ძალიან სამართლიანად ითხოვდნენ სიმართლის გარღვევას. ძალიან სამართლიანად ედგნენ გვერდში შუნკვდარ დედას, მაგრამ ის რა ხდება დღეს? ისინი არიან ხელისუფლებაში და დღეს ხმას არ იღებენ. და მე გამიჩნდა ერთადერთი კითხვა, როდის იყვნენ გულწრფელები? მაშინ, როდესაც ძალიან სამართლიანად ითხოვდნენ მკვლელობის გამოძიებას, თუ არიან დღეს გულწრფელები, როდესაც ხმას არ იღებენ და არაფერს არ ამბობენ? და მე თქვი კიდეც, არ შეიძლება დანაშაული, ან არ შეიძლება ბრალდებული, ან არ შეიძლება ადამიანი, რომელიც თავისი შვილის მკვლელობას არ ყვავს, იყოს ელიტარული და არ შეიძლება ვიწროელ უფრულ ჭრილში ჩავრჩეთ. ეს არის ჩვენი უბედურება, რაც გჭირს. მე დღეს აქ მინდოდა დამენახა მეტი ახალგაზრდა, რომელიც რამდენიმე დღის წინ იდგა რუსთაველზე. ვიდრე არ ვისწავლით ერთმანეთის გაჭირვების გაზიარებას, ვიდრე არ დავწუნდებით, რომ სხვისი პრობლემა არის ჩვენი, გამორიცხულია, რომ რამე პრობლემა მოგვარდეს. და ყველაზე მთავარი რაც არის, მე მინდა, რომ გამძლეობა უსრო შუნკვდარ მამას, იმიტომ რომ ალბათ ასე შემთხვევაში ხშირად არის სასაწარკვეთა, როდესაც ფიქრობ, რომ სიმართლეს ვერ არყვევ და ალბათ ხელის ჩაქნევის მომენტიც ხშირად გება. და მე მინდა მას უთხრა, რომ სანამ ძალა შეგწევს, სანამ შეგვიძლია, იმედი მაქვს, რომ ის გვერდში ვიდგებით, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ ასეთი ფაქტები ცვლის რეალობას. ეს არაერთხელ დამტკიცდა ამ ქვეყანაში. ვინც სიმართლეს არ გაარკვევს, დაამთავრებს ძალიან ცუდად, დაუმთავრებიათ და ასე მოხდება ეხა. ძალიან დიდი მადლობა, მაპატია თამაშების. მადლობა. მეგობრებო, ჩვენი აქცია რა თქმა უნდა ჯერ არ ფარდება და არ ვაპირებ მოკლე დროში დავამთავროთ, ამიტომ ძალიან ბევრი გამოსვლელი მოასწრებს დღეს გამოსვლას. ეხლა ამ ჩვენს მინდა სიტყვა დავითმო მიხეილ რამიშვილს. ადვოკატი, ადვოკატი. ის მამა გიორგის ადვოკატი.
მეგობრებო, მე ძალიან კარგად მესმის და ძალიან გივა ის რაც დღეს ჩემთან ჩვენ და სამწუხარო ჩვენ ქვეყანა შეხდება. რაღა ქალბატონმა თაკო ჩარგვიანმა ბრძანა რომ თითქმის 30 წელია უკვე ჩვენ დღევანდ და ვეძებთ სამართლს. ძალიან მტკივა რომ დღეს დღევან შუკარ მამის გვერდით. ძალიან კარგად მესმის თუ რას ნიშნავს მისთვის დღევანდელი აერთიანება. მე იმ ხარისაცაც ძალიან კარგად მესმის, რომელიც გარკვეულწილად ძალიან მტკივნეულად ღებულობენ ამას ყველაფერს. მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ და სამწუხაროდ ყველას ავიწყდება და ავიწყდება პირველ რიგში იმ ინსტიტუტს და იმ პირებს, რომლებიც სამართალს, სიმართლეს უსაკუთრებს. დღეს სირცხვილია, რომ საქართველოში მამას, რომელსაც შვილი აღარ აქვს, დადის და კითხვებზე ვერანაირ პასუხს ვერ სცემს პროკურატურა. სირცხვილი არის დღეს არა მარტო ეს საქმე, არამედ ძალიან მრავალი საქმე, სადაც არიან ძალიან ჩვენ და სამწუხაროდ ჟურნალისტური მშობლები უპასუხოდ არის დარჩენილი. დღეს სამართალი არ არსებობს საქართველოში.